არ არის ნორმალური გამწვანების ზონა თბილისში და პარკები არის ისეთი როგორც უნდა იყოს, სადაც ადამიანი წავა და ჰაერის ჩასუნთქვა შეიძლება და ბალახზე წამოწოლა. და ყველგან ხა იმ ქალაქებში რომელიც მე მიყვარს ყოველ შემთხვევაში, ვთქვათ ბერლინი რო ვთქვა, ხო? ბერლინი არის ნახევრად ტყე უბრალოდ ქალაქი, იმიტომ რომ შუა ქალაქში გაქვს ძალიან დიდი ტყე, მართ ელემენტარული დაგეგმარება აღარ არსებობს ქალაქის. უმრავი კორპუსი რომელიც შენდება და არ ჩერდება და შენდება და შენდება და შენდება და გაივსო ქალაქი, ან რაღაც საოცარი სიმახინჯი. სპორტის სასახლეს რო შეხედო, გარშემო რაც გაუკეთეს, ხო? აივნიდან შეგიძლია სახურავზე გადახვიდეს სპორტის სასახლეს. ამას მე მგონი უნდა ცალკე რაღაცა სამსახური გაკეთდეს, რომელიც უნდა კურირებდეს ეგეთ რაღაცებს, რომ ქალაქმა შეინარჩუნოს სახე თავისი და აი ეგეთი აბსურდი არ კეთდებოდეს.